საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი თურქეთში აღარ გაემგზავრება. მსოფლიო პატრიარქის მიწვევის და სუმელას მართლმადებლური მონასტრის მოლოცვის სურვილის მიუხედავად პატრიარქი ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ტრაბზონში ვეღარ ჩადის. ბართოლომეოს პირველსა და ილია მეორეს შორის შესაძლოა აფხაზეთის საკითხიც განხილულიყო, რომელიც ავტოკეფალიის მოპოვებას ცდილობს. აფხაზეთის სამღვდელოება საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს უნდა ემორჩილებოდეს, თუმცა არსებული განხეთქილების ფონზე ერთი ფრთა რუსეთის ეკლესიის გავლენის ქვეშა, მეორე ფრთა კი, რომელსაც საბერძნეთში ნასწავლი ახალგაზრდები წარმოადგენენ, ავტოკეფალიას ითხოვს. მათ ნიადაგი უკვე მოსინჯეს კონსტანტინოპოლის საპატრიარქოში, რომლის წინამძღვარიც პირველია მსოფლიო მართლმადებლურ იერარქიაში. დავით ახვლედიანი სწორედ იქ იმყოფებოდა, სადაც მომავალ წელს მსოფლიო კრება უნდა ჩატარდეს. სოფლიოსა და საქართველოს პატრიარქებს შორის საუბარი ეგრეთ წოდებული აფხაზეთის მიტროპოლიის საკითხზე უნდა გამართულიყო. როგორც კონსტანტინოპოლის საპატრიარქოში აცხადებენ, რამდენიმე ეკლესია ავტოკეფალიას მოითხოვს. ამიტომ საკითხს მსოფლიო მართლმადიდებელ ეკლესიათა საერთო კრებაზე განეხილავენ. ბოლო დროს გვაქვს მრავალი ასეთი დიდი თუ პატარა პრობლემა. აღმოჩნდა, რომ უცებ უკრაინის, მაკედონიისა და აფხაზეთის ეკლესიებმა ავტოკეფალია მოინდომეს. პრინციპზე თურა შემთხვევაში შეუძლია გახდეს ეკლესიას ავტოკეფალიური ყველა მართლმადიდებლურმა ეკლესიამ ერთად უნდა იმსჯელოს. აფხაზეთის საკითხის გადაწყვეტას დრო სჭირდება. საეკლესიო კრებაზე მიღებული იქნება გადაწყვეტილება, თუ რა პრინციპით შეუძლია ეკლესიას გახდეს ავტოკეფალიური. მსოფლიო პატრიარქის მდივანი აღნიშნავს, რომ საკითხის გადასაჭრელად აფხაზეთის სამღვდელოებამ საქართველოს საპატრიარქოსთან მოლაპარაკებები უნდა გამართოს. პრობლემა რომ გადაიჭრას აფხაზეთის სამღვდელოებამ და საქართველოს საპატრიარქომ უნდა ისაუბრონ. ქრისტიანული ეკლესიის არსი სწორედ ისაა, რომ მორწმუნეებმა ევქარისტია შეასრულონ და პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს გაემიჯნონ. რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ აფხაზეთის მიტროპოლიას, მისი მეთაური დოროთეოს დბარი არქიმანდრიტის ხარისხში სწორედ კონსტანტინოპოლის ეკლესიის გუმენისელმა მიტროპოლიტმა დიმიტრიმა იყვანა. საქართველოს საპატრიარქოში აცხადებენ, რომ სოფლიო პატრიარქის მიწვევაზე უარი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ჯანმრთელობის მდგომარეობამ განაპირობა. თუმცა ადასტურებენ, რომ ტრაბზონში ქართული დელეგაცია მაინც გაემგზავრება. ჩვენ უწოდეს პატრიარქს იქელოდებოდნენ დიდი სიხარულით. თუ იქნებოდა აფხაზეთის თემაზე, იქნებოდა ძალიან მეგობრული საუბარი. შეიძლება ყოფილიყო. მეოთხე საუკუნიდან მეათე საუკუნემდე თითქოს და დასავლეთ საქართველო იყო კონსტანტინოპოლის იურისდიქციაში. სწორედ დბარმა და აპლიამ დაასხვებლა ეს იდეა მიაწოდეს. მაშინ კონსტანტინოპოლს უფლება აქვს, რომ კვლავ განაცხადოს პრეტენზია ამ ტერიტორიაზე. მაგრამ ეს არის სინოდოში შეთხსული მეოცე საუკუნის ისტორიკოსების მიერ. ჯერჯერობით უცნობია, სად გამართება მომდევნო საეკლესიო კრება, თუმცა უკვე ცნობილია, რომ სოფლიო მართლმადიდებელ ეკლესიათა 13-ვე წინამძღვარი გაისაჩეიკრიბება.